James Bond-ის ახალ ფილმში მთავარ კომპოზიციას Billie Eilish-ი შეასრულებს. ამით 19 წლის პოპვარსკვლავი ისტორიაში შევა როგორც აგენტი 007-ის საუნდტრეკის ყველაზე ახალგაზრდა შემსრულებელი. სიმღერის სათაური ჯერჯერობით არ ვიცით, თუმცა ცნობილია, რომ ის Eilish-მა ძმასთან ერთად დაწერა. დადგა ჟამი ბრიტნი სპირსის ფარული ნიჭის გამომჟღავნებისა. როგორც ირკვევა, საფრანგეთში 18 იანვარს პოპვარსკვლავის ნამუშევრების გამოფენა Sometimes you just gotta play გაიხსნება. ერთ-ერთ ნახატზე მუშაობის ამსახველი ვიდეო ბრიტნიმ 3 წლის წინ ინსტაგრამზე გამოაქვეყნა. ის მკერდ მოშიშვლებული მოცარტის თურქული მარშის ფონზე ყვავილებს ხატავს. სწორედ აღნიშნული ნახატით გაიხსნება გამოფენა, რომელიც 2017 წელს ლას-ვეგასში ერთ-ერთ საქველმოქმედო ღონისძიებაზე 10,000 $ გაიყიდა. როგორც ვიცით, ამერიკელი რეპერი Akon-ი გარდა იმისა, რომ მუსიკოსია, წარმატებული ბიზნესმენიც გახლავთ. სულ ცოტა ხნის წინ არტისტმა სოციალურ ქსელში ახალი ინფორმაცია გააჟღერა. როგორც ირკვევა, ის სენეგალში ქალაქს ააშენებს. 800 ჰექტარი ფართობი მას სენეგალის პრეზიდენტმა მაკი სალმა აჩუქა. Akon City-ში ყველაფერი იქნება, რაც კი თანამედროვე ქალაქისთვისაა საჭირო. უფრო მეტიც, რეპერის პირად ქალაქში ციფრული ვალუტა Akon-ი იმოქმედებს.